რამდენი ქუჩა ქალაქში სახელწოდების გარეშე ბათუმის საკრებულო მსგავსი ქუჩების აღრიცხვა დაიწყო. მონაცემებს საკრებულოს განათლების, კულტურის, ტურიზმისა და სპორტის საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ტერიტორიულ ორგანოებში მერის წარმომადგენლებთან ერთად აგროვებს. ასევე იგეგმება მოსახლეობის ჩართულობის გაზრდის მიზნით საკრებულოს მიერ სკვერების, პარკებისა და ქუჩებისათვის მინიჭებული სახელწოდებების შესახებ მოქალაქეების პოზიციის შესწავლაც. საკრებულოში განმარტავენ, რომ გეოგრაფიულ ობიექტებზე სასურველი სახელდებისა და ნუმერაციის მინიჭების პროცესში ჩართვა მოსახლეობასაც შეუძლია, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებას საკრებულო შესაბამის ხდომებზე მიიღებს. ზედაღელის ქუჩა უბრალოდ ჟღერადობისაც ძალიან ცუდია. მით უმეტეს ჩვენს ზედაღელის, სადაც ზედაღელის ქუჩა ქვია, იქ ისეთი პოეტია დაკრძალული. მამია ვარშანიძე, პოეტი. იქ ადამიანი, სადაც მისი წყარო წყალია ამ უბანში, სადაც ზედაღელე ქვია. ნამდვილად არ უნდა ერქვა ზედაღელის ქუჩა, ეს მარტო ჩემი მოთხოვნა არა, მოსახლეობის მოთხოვნაც არის და რა ვიცი, რამდენადაც შეუძლებთ, უნდა შეიცვალოს. შეხვედრის დღევანდელი მიზანი სწორედ ემსახურებოდა უსახელო ქუჩების, იქნება შესახვევები, მოკლედ რომ ვთქვათ, გეოგრაფიული ობიექტების გამოვლენას, რომელსაც ესაჭიროება სახელდება ერთის მხრივ და მეორის მხრივ. შესაძლებელია ქუჩას ერქვას მოძველებული საბჭოთა ეპოქასთან დაკავშირებული სახელები და შესაძლებელია ამავე დროს ამ სახელების გადარქმევაც. ანუ ყველაზე უფრო ადვილად ამ ინფორმაციას მოიპოვებს მერის წარმომადგენელი ადმინისტრაციული ერთეულებში და სწორედ ამ ადამიანებთან შეხვედრით, ამ ადამიანებთან ურთიერთობით და თანამშრომლობით ვაპირებთ ამ საკითხის მოწესრიგებას.